მოგესალმებით ნინო. Მე ნინო კასრაძე ვარ მსახიობი. Პროლოგს დიდი ხანია გავცდი. Epilogisken მივდივარ. 3 მარტი არის ჩემი დაბადების დღე, ჩემი ტყუპის სალის დაბადების დღე და მისი შვილის დაბადების დღე. Ისე რომ 3 მარტი ჩვენ რო არ ვიქნებით, ალბათ ჩემი დიშვილი სანამ ის იქნება და მისი შვილები რაღაცნაირად იარსებებს ჩვენ ოჯახში. ზღაპარი ჩემს ბავშვობაზე. ბავშვობაზე ზღაპარი არ ვიცი როგორია, მაგრამ მე ვიცი რომ ჩემ ბავშვობაში ის იყო ზღაპრული პერიოდი. როდესაც ჩვენ ცხოვრობდით ირანში, თქვის არაფერი აღარ მახსოვს იქიდან, მაგრამ მახსოვს რომ რაღაცა საოცარი 3 წელიწადი იყო. ფერადი და ლამაზი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი პერიოდი იყო მაშინ ირანში. Ისე არა როგორც ახლა. Ჩემი ავტოპორტრეტი ვერ ხედავ ბოლომდე, რაღაც ფრაგმენტები ვიცი ჩემს შესახებ, მაგრამ აი სრული წარმოდგენა არა მაქვს ჩემ თავზე, ჯერ კიდევ დრო ჭირდება ამას, რომ ბოლომდე ავტოპორტრეტის ვერ დავხატავ, მაგრამ მოყოლა შევძლო ჩემს შესახებ. ცხოვრება სცენაზე? Ცხოვრება სცენაზე, ეს არის ჩემი ცხოვრების ყველაზე ბედნიერი ნაწილი და ძალიან მნიშვნელოვანი რა, ფაქტიურად. მეორე მე ვარ. Და როლის სცენის მიღმა ვცდილობ როლების სცენაზე შევასრულო და ცხოვრებაში არ იყოს როლები. შვილები, მე ისეთი კარგი შვილები მყავს, ბიჭი და გოგო. გოგო უფროსია, ბიჭი ორი წლით უმცროსი. როგორც მივხვდი შვილებთან ურთიერთობა არ მთავრდება, ვერ იტყვირა ესეთი კარგი მაქვს, კარგი მქონდა, ესე სულ რაღაცა იცვლება და ყოველ ასაკს რაღაც მოაქვს თავისი ახალი და სუცვლილებებია საჭირო და ახლა თინეიჯერობის და შემდეგ პერიოდში ვართ და აი ამ გადალახვებში ვართ. ხო, მარტივი არ არის, მაგრამ საყვარელი ბავშვები არიან. Უკვე ბავშვები აღარ არიან, მაგრამ საყვარლები არიან. Მე რომ ერთ პიესას ვდგამდე, ამაზე არ მიფიქრია, მაგრამ ერთი პიესა რომ არის ჩემი ცხოვრება და ჩემს გარშემო რაც ხდება, ერთი ისტორია და ეს ისტორია არის ჩემი ქვეყნის ისტორიის ფონზე, ეს ფაქტია. Და ის იწერება. არ ვითამაშებდი, რაზეც ვთქვი რომ არ ვითამაშებდი, მე ყველაფერი ვითამაშე და ამიტომ ვერ გეტყვით. Arasodes თქვა, arasodes. Როდესაც დრო ჩერდება, როდეს ჩერდება დრო. Როდესაც რაღაცა სწავლობ, დრო ჩერდება. Როდესაც სცენაზე ან კინოში ან შემოქმედების დროს წარმატებული მომენტები გაქვს, იქაც დრო ჩერდება. ადამიანებს შორის, როდესაც არის რაღაცა დამთხვევა და როდესაც აი სიყვარულის ურთიერთგაგების მომენტი დგება, მაშინაც დრო ჩერდება. სულ ერთია ვინ იქნება ეს. შეიძლება ფისოს ეფერებოდე და უცებ ყველაფერი გაირინდოს და გაჩერდეს. ისეთი სიყვარული და ნეტარება იყო. სიტყვები, სიტყვები, სიტყვები. Როდესაც ვთამაშობდი ჰამლეტში, რუსთაველის თეატრში, ეს რას კითხულობთ უფლისწულო? სიტყვებს, სიტყვებს, სიტყვებს. ეს იყო რაღაც მოგონების პროცესი, ხო? რა არის ეს სიტყვებს, სიტყვებს? ვიგონებდით რაღაც წინაპირობას, გამართლებას, აი რას ნიშნავს და მერე ცხოვრებამ ესეთ რაღაცებს დამაჯახა და ესეთ რაღაცები დამინახე ცხოვრების მანძილზე, რომ არაფრის მოგონებაც არ ყოფილა საჭირო. Da, მათ შორის აი ამ ფრაზის სიტყვები, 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 სიტყვები. Აი ახლა ჩემს გარშემო ისეთი კორიანტელია სიტყვების და ამ სიტყვებში გაიგო ნამდვილი რაღაც. ეს არის წარმოუდგენლად ძნელი. ერთი იმას ამბობს, მეორე ამას ამბობს, ერთმანეთის გამომრიცხავი, აი სრულიად გამომრიცხავი. აი ეს არის რაღაც, აი თავბრუდამხვევი. თავრია შენშიგნით რას ხედავ და როგორ აღიქვამდა, რას გრძნობდა. Სიტყვები იქნება გაუთავებელი. შექსპირს რომ საქართველოზე დაეწერა, იქნებოდა ორი ბატონის მსახური. საქართველო როგორც ეს შუალედური პერსონაჟი, რომელიც ხან ერთს ემსახურება, ხან მეორეს და დაქვრის აქეთ-და იქეთ. აქ ორ ბატონს ვერ აურჩევია. ან შეგნებულად ირჩევს ორივეს, რომ გადარჩეს. პირველი წიგნი. ყვები ხოლმე რა იყო პირველი წიგნი, რომელიც მე თვითონ წავიკითხე სასაცილო ისტორია, სრულად ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ რაც წაგვიკითხეს მშობლებმა, იყო ბიძია თომას ქოხი. კიდე მახსოვს რომ ჩვენ papa მამას мама გვიკითხავდა რუსულად და გვითარგმნიდა ქართულად მეფე სოლომონის სამარხი. ფილმი რომელიც ვერ ნახე? ისეთი ფილმები ხომ აღარ არის რომელსაც ვერასოდეს ვერ ნახავ. მაინც რაღაც ყოველთვის რაღაცას ნახავ. აი შეიძლება სპექტაკლი რაღაცა ვერ ნახე და ამაზე დამწყდეს გული. არც ამაზე არ მწყდება გული. შეიძლება აი ადამიანზე დამწყდეს გული, რომ აი როგორ მწყდება. Რამოდენიმე დღის წინ სიზმარში ნახე გიორგი შენგელაი.
ara ჩვეულებრივად კარგად. Რაღაცას მიყვებოდა და რაღაცაზე ლაპარაკობდით. Მე დილას რო გავიღოთ ეს ძალიან გული დამწდა, რომ ვეღარასოდეს ვეღარ ნახავ. გულით თუ გონებით? Ხან გულით, ხან გონებით. Მაგრამ შექსპირთან ხო ასეა, ჰამლეტში გონება, საღი გონება ჩვენს სიმამაცეს ასამარებს. Ზოგჯერ ყველაფერს რო გონებით გაწევ, გამოწევა, მე ხოჯობი არც მოდი პროტესტსაც არ გამოვთქვა, იმიტომ რომ ერთი ცხრება ასეა, მაგრამ მეორე ცხრება ისეა. Მაგრამ საბოლოო ჯამში და შენი მამაცობა და ვაჟკაცობა ნადგურდება. ზოგჯერ გულით, უფრო მეტად გულით. შეყვარებული ნინო არის ნინოს საუკეთესო ვერსია. საერთოდაც ჩემი მჩნევია, რომ შეყვარებული ადამიანები, ძალიან ხისტი და მკაცრი ადამიანებიც, აი სიყვარულის დროს სრულიად სხვანაირები ხდებიან, აბსოლუტურად განსხვავებულები, უფრო დამთმობები, უფრო პოზიტიურები. ეს შემი და მე რო კარგავენ ამ სიყვარულს, მე ისევ კიდე უარესი ხდება. Სიყვარული მართლა რაღაც აუცარი ეს არის. სიყვარული აღგვამაღლებს, ვით ეჟვანი ამას შხერენო. ვერავინ ვერ გაიგებს რა გრძნობა, როცა ალბათ მსახიობები მიმიხვდებიან, მაგრამ ბევრი ვერ გაიგებს რა გრძნობა, როდესაც ის წამები და წუთები დგება, როდესაც შენ მართლა კარგად თამაშობ. ეს ძალიან იშვიათად ხდება, ძალიან იშვიათად, როდესაც აი ყველაფერი ქრება და შენ ნამდვილად თამაშობ. მაშინ რა ხდება, ამას ვერც აღწერ. Ეს შეიძლება გაიგოს მხოლოდ მსახიობმა ასევე. ხელოვანმა შეიძლება გაიგოს. დღეს მოდაშია, ბევრი რამე უცნაური რამ არის მოდაში, მაგრამ ყველაზე მეტად ყურს ხვდება ძალიან ცუდად, როცა ამბობენ მიყვარხარ, ოღონდ მართლა. Ეს ოღონდ მართლა რა არის, თუ მიყვარვარ, მიყვარვარ და აი ოღონდ მართლას დამატება ძალიან ნერვებს მიშლის. თუმცა სხვა დანარჩენი რაც მოდაშია, რა ვქნა და მივყვეთ იმას. Ან უბრალოდ მივიღოთ. Принципები თეატრში როგორც ცხოვრებაში. Მე ხა ესე ვერ გამოყოფ ცალკე, მაგრამ შენ რა პრინციპები გაგდა, რა პრინციპებსაც მისდევ, ყველგან უნდა დაიცვა ის. და ესე გააგრძელო ცხოვრება. ვერ იყო რა თეატრში არის სხვა გარემო და შენი პრინციპები დატოვე გარეთ და შემოდი. Შეიძლება რაღაცა რაც უნდა დატოვო მართლა გარს გარეთ და შემოხვიდე და შენ იმუშაო თეატრში. ის კოლექტივია, კოლექტივს თავის წესები აქვს და უნდა შეერწყა, მაგრამ პრინციპები სულ შენთანა, ვერ დატოვებ გარეთ. როლი, რომლითაც ჩემს სათქმელს ვიტყვი, აი მაგალითად ჩემი ცოლის დაქალებში, რომელ პერსონაჟსაც თამაშობდი, მაკა ანჯაფარიძის, მე ვთვლი, რომ ეს პერსონაჟი ჩემს სათქმელს გამოხატავდა და მაძლებდა საშუალებას, რომ ჩემი სათქმელი მეთქვა. ბევრი როლი არ არის ასეთი. Მაგრამ როდესაც ეს არის ძალიან სასიამოვნო რეპლიკის სახით დავამატებ, რომ ამაზე არაფერი არ მაქვს სათქმელი და საპასუხო. მეოთხე უხილავი კედელი. ჩვენ როდესაც ვწავლობდით, ეს იყო თავი, რომ მეოთხე უხილავი კედელი, მაყურებელი როგორც მაყურებელი არ არსებობს, ეს არის უხილავი კედელი, შენ უნდა ითამაშო ისე, როგორც იქ არის უხილავი კედელი და როდესაც მე რიცხებ თამაშს ხვდები, რომ თლად არ გამოვა ეს. Და დღეს აღარ ვიცი, საჭიროა ეს მეოთხე უხილავი კედელი. დღეს რაღაცნაირი ისეთ თეატრი მინდა, რომ მაყურებელიც შიგნით იყოს და შეიძლება ის მეოთხე კედელი ჩვენსა და მაყურებლის იქით მიღმაა და არა ჩვენ შორის. ალბათ არ დაეზარება ჩემი გაკრიტიკება და მინიშნება, რომ ეს ესე არ არის, ხო, ყველა რაღაც წინააღმდეგობაშია და ესე ჩემი აზრი. ადამიანი მოგონებების გარეშე საშინელება. Თუმცა მეორე მხრივ ბოლოს მოგონებები უკვე ქტანჯავენ და შენ ის ახარ როგორც სასაფლაო. Და სულ მოგონებები იმაზე ამაზე, მაგრამ ადამიანის ძალა და მისი ინტელექტუალური შესაძლებლობები, მე ვფიქრობ, სწორედ ამითაც განისაზღვრება, რამდენად შეუძლია მას აი ამ მოგონებების ტრანსფორმირება და არა მხოლოდ სევდაში და პესიმიზმში და წარმავალობის ფუჭ იმაში გადავარდნა განცდებში, არამედ ტრანსფორმირება და ცხოვრების გაგრძელება, იმიტომ რომ ასაკთან ერთად ეს მოგონებები არ არის სიოლე. სიკეთე და ბოროტება ერთმანეთის გარეშე არ არსებობს. სადაც სიკეთე, იქვე ბოროტება. როდესაც გრიმს ვიშორებ, როცა ახალგაზრდა ვიყავი, მაშინ გრიმს რომ ვიკეთებდი, ვიკეთებდი და არც არაფერზე არ ვფიქრობდი და რომ ვიშორებდი არც მაშინ. არა, ნუ დიდი სიხარული ახლდა ამას. და ეხლა აი გრიმს რომ ვიშორებ, ზოგჯერ ვფიქრობ, გავიკეთებ კიდე თუ არა. და რამდენი დამრჩა გასაკეთებელი და მოსაშორებელი. ზოგჯერ ეს გამკავს, სევდიანად არა, მაგრამ მიფიქრია, რომ აი ეს ისეთი კარგი მდგომარეობაა. Კიდე იქნება თუ არა.
Ai nu ramdeni spectacole ma kide sa tamasho, kho? Adrei amaze ar fikrobti da, ekhla suaqldeba im maraks. Unda datovo, ragats unda datovo shens mere. Kargi saxeli unda datovo, me ase mgonia. Rcheva momavals. Chem shulebs rchevas vazlebs. Sul. Ai mankandidat gushin. Rcheva mibetsi chem shuls ragatsastan dakavshirebi, chem bichsda. Me chemi azri mako tsavida. Da, mvxedav ro samsatchi dabrunda, imitom ro isrcheva gautvalistsinebia. Zalyan gamekharda. Chem tavs usuroebdi ro ratsionaluri rchevebi mivtse da chem visats vazlev, chem shvilebs usuroeb rom gaitvalistsinon chemi rcheve. Am intervyus shemdeg ai khla gavardebi scenas repeticias gavibli da mere spektakli mak. Bolos epilogi, epilogshi vitqvi ro arvelodi ro am formatis gadatsema ikneboda eseti shekitqobis, sva rames velodi da. Dar nu mă zonă. S-a interesat.